მას და რა ვარ როგორ ახლა რა თქმა უნდა ჩაპსკის არხი ძმაო და ფაპირებისამებრ დღევანდელ ვიდეოში მიირდა მოვრჩე ბარაკუდას პროექტს რა. ამიტომ იმედი მაქვს რომ ხარს დამიჭერ შენი ლაიქით რომ სტიმული მქონდეს რომ მე სადღაც Skyline-ები და BMW-ები და რაღაცები მოვძებნო და ავაწყო თავიდან ბოლომდე. დანარჩენს უკვე ვიდეოში მოგიყვები. მისხე ლაიქს, მისხე subscribe-ს. არ დაგავიწყდეს კომენტარი. Mohiet. Too many thoughts on my mind, I can't sleep at night, so I just keep writing. I don't need no help, I don't need opinions, so don't waste my time then. I just been living online, my city don't show me no love and that's fine. Fuck local radio stations, I got more plays than all of these rappers can. Okay, ალბათ შეამჩნია რომ გასხიოსნებული ვარ, განათება დავითრია. აუ და თელი მორდა მიჩანს, ასე რომ ავჩი პირველ რიგში ბარაკუდას აწყობაზე, ანუ რომ მორჩი ვიდეოს ჩაწერას. მერე ცოტა ხანი გავედი, მოვედი და სადღაც 10 საათზე დავიწყე ბარაკუდას მატორის აწყობა რა. ანუ ნიზი რაც იყო გავაშლიფო უკვე თავიდან ბოლომდე გავწმინდე და მერე ვეძებე ნაწილები. დაახლოებით მატორის აწყობას 10-ზე რო დავიწყე ძმაო, მატორის აწყობას მოვჭი სადღაც პირველისკენ რა. ანუ ავაწყე იმიტომ რომ ძალიან ძალიან ბევრ დროს წაიღებს, ანუ ვიდეოში რომ მაგ ყველაფერს გავყვე რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაწილი არის და შესაბამისი ნაწილი უნდა იპოვო რა. ამიტომ ეს მატორი ახლა დაშლილი მაქვს ინვენტარში, მაქვს გაჩვენებ ახლავე ძმა შენაცვალე თელი ძრავი და შენთან ერთად აი ეს სულ არის ძრავის ნაწილი, აი ეს რასაც შენ უყურებ არის ძრავის ნაწილები და ა და კაპოტი და რაღაცები უყიდე. მოდი ბარემ კაპოტს და რაღაცებს დავაყენებ. ორო ის იყოს რა ქვია. ხა პროსტა. მას უყურებ ხოლმე თან OBS რო იმან არ იმასქნა რა ქვია. Overload encoding-ი არ დამიწეროს OBS-მა, თორე მე გაჭედვები დაიწერს და ძალიან არ მაწყობს ეგ თემა მე. ესე იგი, ბარაკუდას ყველა ნაწილი გვიყენია აბსოლუტურად. ესენი სხვათა შორის ძალიან ცუდი საძებარი რაღაცები არის. ასე რომ ну, ესე რომ ვთქვათ, ვიზუალზე მოვიდა რა. ა ფარები, ფარები ნაკიდი მაქვს. ა ფარები შეგიძლია ესე ვთქვათ, წუნინგოვანი და უყენო. ოკეი. ლიანი ნაწილი, ა სარკე დამჭა. ყველაზე გადაობა რა არის, იცი? ერთი ცალი სარკია. ერთი ცალი სარკე, ანუ პასაჟირის სარკე. ა სარკე არა მაქვს, ბიჭო? არა. ა ну, кай, იმას ვიზავ მე. დავაკეთებ. ეხა მე მინდა რომ პირდაპირ დავიწყო ძრავის აწყობა. და გაჩვენო, არა გამოდი. ეს ხო ესენი ხო ვერ დავამუღა. ალად. არქი ბიჭო. change-ი არ გვინდა, ჩვენ გვინდა ng. როგორ იყო ბიჭო ამის დაკიდება კი აღარ. მოტრიალებ კაცო, ძრავი არა გვაქვს და რას ატრიალ. რავი დაატრიალ, როგორ იყო ბიჭო ამის დადება? ბაბაბაბაბამ ოპა. აი ეს ჩვენი ბლოკი რა, ეს ის ბლოკია რომელიც უნდა ავაწყო ახლა შენთან ერთად. არ ვიცი ამას გადახურს ნახავ თუ არა, რამდენი დრო წავა იმის მიხედვით რა. დავიწყოთ ახლა პირველ რიგში, პირდება ჩვენ ჰაერის ფილტრი. მოდი გარეგან ნაწილებს დაუყენებ ჯერ. აა ძრავი ამოტრიალებული არის, მაგრამ მოდი ამოტრე, არა პორშინები უნდა ჩავაწყო ჯერ და მუღამი, აი რამდენი რაღაცა ჭირდება რომ ამის ზრავი ააწყო. ესე იგი, აა პირველი რაც გვჭირდება, მოდი აი ამას დავაყენებ. ანუ არსებობს აი ეს წითელი ნაწილები რაც არის, არის ანუ დიდ ბარიანი მაგალითად бенზინის ფილტრი და ეგეთი რაღაცეები რა. ეხლავე ნახავ შენ ამის აწყობა როგორ ხდება ვაფშე თავიდან ბოლომდე. აი გავდიშ ალადეთ მოვინჩე საწყო, იმიტომ რომ ყველაფერი აქ იდეალურად გაკეთებული და ყველაფერი ის უნდა დააყენო რაც ჭირდება რა. ა სამაგრები არ მაქვს და ჟენაყიდი, ასე ხარ გამომჭა კიდე რაღაცეები რა. ოკეი, ესენი გვაქვს. შემდეგები ჩვენ გვინდა, მოდი კალენვალი ეგეთი რაღაცეები დავაყენოთ. აი გაგიჟდები ძმაო, რეები, რეები ხდება იცი? გუშინ ისე შემიტრია, ვერც კი გავიგე დრო როგორ გავიდა. ანუ დამუღამე თავისი ალიცოები ჭირდება კიდე რომ ყველაფერი ჩასვა აბსოლუტურად რა. დეტალიზაცია აქვს უნიკალური ამ თამაშს.
detalizația, ესეთი რაღაცები თუ გევასება, ძალიან გაერთობი რა. Просто მე ინტერესებს რამდენ ცხენსა მოვიღებ ეხლა აქედი. აი, მეორე მხარე იმას აუხნათ ეხლა. მეორე მხარე დავაყენებ. ვარაუდოთ, კაი დიდი მონტაჟი მომიწევს. აა, რავი, ეხლა არის მო აა 12:51 წუთი. ნახოთ, როდის მორჩები, შეიძლება დღეს ვიავტვირთო ეს ვიდეო. ძალიან გვიანაც არ მინდა ეხა ატვირთო. აი ესე აკეთებ თელმატო. აი ესე აკეთებ თელმატო. კროფოს სამოვედი. კინაღამ არა წამოვედი, მაგრამ ცივი კოლექტორები. ოკეი. გადავედ აქეთ ამ ხარეს. ეხა იქეთ გადამიყვანე ბიჭო. აკეთე. ო, კაი ბიჭი. ის ვაკეთებ აკაც. ან მე ინტერესებს რამდენ ცხენზეა ვა ეხა ეს მაგა. სავარაუდოდ ამოვჭრი ყველაფერს. რო დროს წაიღებს, ნაწილები კი ნაკიდი მაქვს თავიდან ბოლომდე, მაგრამ ა კალ კარ ფუ ბლე. ალ კარბურატორები უყენდება სამი. ესეთ ზონინგოვანი არის სხვათა შორის, ძალიან ბევრი ვეძებე რომ ამ ძრავზე წასულიყო და მგონი გამომივიდა, იმიტომ რომ დამიყენა. მთავარია მუშაობის დროს, სხვათა შორის მუშაობის დროს შეიძლება ძრავს ლაგები კონდეს და ნასტროიკები და მთელი ამბები დაჭიბდა. ეგ არ ვიცი ახლა როგორია, მაგამდე არ მისულვარ. რავი, დღეს თუ დამჭირდება, დავარაუდოთ შენთან ერთად მოვივლი მაგ ყველაფერს რა. ამას უყურე პალეცები. ალეცებიც კი უნდა ჩააყენო. ერთხარეს აქ 8 ცალი. ბიჭო, აი 8 ვაწყე, რაღაცა აკლია მეთქი რა, ესე იყო ძრავი, მეთქი რაღაცა აკლია, რაღაცა ნიტოა რა. და 12 რა არის ნიტო, პალეცები გაქვს ჩასაყენებელი, დო. აუ, ძალიან საინტერესო თამაში არის. აა, შემდეგი ვიდეო მე მინდა რომ გადავიღო, სავარაუდოდ ან Drift King-ი იქნება, იმიტომ რომ აპდეიტი გამოვიდა. ან იქნება ის, რა ქვია, BMG Drive. ასევე ჩანელზე დაემატება ასეთო კორსა, ასეთო კორსა გუშინ ვიყიდე. რა თქმა უნდა, დადონატებული ფულით, გიორგი აბელაშვილის მიერ დადონატებული ფულით, ძმაო. დავი, უკვე 3-4 სტრიმია გიორგი ჩემი სტრიმების სპონსორი არის, სვენაცვალე. ხო, ანუ ასეთო კორსა ვიყიდე, რა თქმა უნდა, პირველ გადაღებას მაგასაც გადავიღებ აუცილებლად თან. სად ჩამაძრინე? ენა შემტენა იმ. ერთი წუთი აქ რატო არაყენებს არაფერს. აა, ერთი ცალი, აი ბიჭო, ერთი ცალი სადამჭი. ხო, ასე რომ ასეთო კორსას დაემატება ძმაო. ჩაოლებრივი კიბერსპორტი არის ეგ თამაში, იმიტომ რომ 1-2 გავლა გავიარე ძმაო და მაგითი ადვილი მოსადრიფტი არ არის, მითუმეტეს როცა კლავიატურით ხარ რა, ა სვეჩების დრო მოვიდა. სხვათაშორის სვეჩები წუნინგოვანი არის. ბევრი რაღაცა რაც მოვარგე თვითონ მატორს, ბევრი რაღაცა დაუყენე ისეთ წუნინგოვანი ცივი კოლექტორები და ასე და ასე შემდეგ. ვაფშე ხვები დავაყენე რა. ანუ ორიგინალი არც ერთი არაყენია და მაგიტო მაინტერესებს რამდენ ცხენზეა ვა თვითონ ეს მოტორი. ჩვენი ბარაკუდა რას იზავს ერთი ნახო. სხვათა შორის არ ვიცი ამ თამარს, ანუ ტესტ ტრეკზე როგორი ფიზიკა აქვს. მაგას ვერ გეტყვის. ახლა რო გითხრა. არა, რიმოუ კაცო. გამოი ცოტა ხანი. აა, მოიცა ერთ წუთი კაბელებიც დავაყენოთ ბარე. სხვათა შორის ეს ვერ ვიპოვე. რო ცოტა ისეთ ნავაროჩენი გამომეყენებინა. დაატრიალე ძრავი ესე. კარგი ბიჭი. შემდეგი უკვე პორშინების დამაგრება გვიწევს. აი ნახე, რითი ამაგრებ ხო წე პორშინებს, თამაში ხარ. ახე როგორ ამაგრებ ბიჭო, დაჟე პორშინებსაც კი ამაგრებ. აი მაღაზე გუშინ ვაფშე გავგიჟდი. და ეს რომ ნახე რომ ანუ პორშინებიც კი უნდა დაამაგრო, ხო შეიძლება რომ აი რაღაცა დაზარებოდა და რაღაც. არა ძმაო, ესეც გააკეთე. აი ამებზე გუში რამდენი ვიწვალე, იცი, ჩავდგი ბიჭო, არიქოქება რაჯანდაბა არის, მერე ვატრიალე და ბოლოს მივხვდი რომ თურმე ეს ყველაფერიც კი გათვალისწინებული დასტავს რა.
წარმოიდგინე, შენ წარმოგიდგენია და შენ წარმოიდგინე 12 ცილინდრიანზე და იმაზე რა იქნება, აი ვაფშე სხვადასხვა ნაწილები აქვს საპონი 12 ცილინდრიანს რა და ნაწილები აი მილიონობით ნაწილში უნდა არჩიო ისინი, რა ქვია. ო მილიონ ნაწილში უნდა არჩიო ჩაულებრივად, ანუ რა შეიძლება რომ დაუყენო რა. Ia, Mitriale zravi, ragața maclia, rauși. Ragața maclia, ho. Boni aki, o să... A, e senic ca să ai trebeli, are bici. Popeleri, da, e senic. Ahe, rachte, bici. Amis mosargebi, e senic. Cepi, kete, cepi, ukete, va turmeda. Echide, imaș ceali ciovdi. Pe ulevri, da? Mergi, ratuar midi, ratuar midi, turme, cepi, ga ukete, ratuar midi. Mă mzgauzi detalizații, tamași ar minahaus. Ierta de tiarian, Need for Speed Hit, e ha ho, ca să gebi arsua stilis tamași amara. Need for Speed Hit, tak, ingis ai uzliere si detalizații, ara. E geti arce tamasara, ai arce tamasara. Ese sau cetle viracari, o la periari, ingis temași. Am, rot, tot ați hrănit mă umatos, meti poweri, da, se da, se șembe, da. E te si ragați tenis, mi s-o deba condes, da, se da, se. Შემდეგ ა რადიატორი მაქვს მე კიდე დაყიდით. ოკეი, ა კიდე ერთი რემენი. Და კიდე კარგი რა აქვს ბიჭო, იცი? ნახე. ა რო დავშალე მატორი, სანამ ეს რემენი არ მოხსენი, ამ რემენს არ გიხს. Ანუ ზუსტი თანმიმდევრობით მიყვება პოლიტურა. ბიჭო, რაღაცაზე მე მქონდა ისინი მაკლდა, რა ქვია. პეტერ ეფჭიჭკა რაღაცეები მაკლ. ბიჭო. ა ეს არ დამიყენებია ვაფშე პროპელერი. Ok, ესენი აიწყო ყველაფერი. Რაღაცაზე მაკლდა, ამაზე მაკლდა? Არა, ამაზე არ მაკლდა. Რაზე მაკლდა გეხოწების? დასამაგრებელი ისინი რო იყო, აღარ მახსოვს. რომელზე მაკლდა გეხოწები? Რაღაცა დაუყენე და ის სკაპები უნდა ჩაუყენო. ამაზე ხო არა? Არა. Au egun a vipa o eha ue ce el tore, maga și el leva didi problema și mic. Ai, ai esenier, clipsebi. Clips be vim cir de ba mea, da? Too many thoughts on my mind, I can't sleep at night, so I just keep writing. I don't need no help, I don't need opinions, so don't waste my time then. I just been living online, my city don't show me no loving, that's fine. Fuck local radio stations, I got more plays than all of these rappers combined. I'm going again, I've been going in, I'm fed up with so many things. I gotta just let it all out, I'm talking about the shit they've been talking about. Telling me I should do this, telling me I should do that. Telling me things about rap. Talking the truth and that stab in my back, they will knock me off track, no, no. Too many things have been building, been hard to deal with, I just been drinking. Remember my moves in the past, I'm wondering what was I thinking. Lately I'm living in fear, wondering what if the end is so near. All of this shit going on, the shootings are strong, one shot to the head and I'm gone. I'm losing control but I can't let it go, cause I'm trying to get more and I've been in the moment. I've been in the zone and I'm moving alone, I don't pick up the phone when my family call. I've been doing it wrong and I don't know what's happening. Trying to get what I just been imagining. Getting close and I just been examining all of the fake shit the game has been packaging. I've been keeping real, I've been doing what I feel. I've been out here trying to kill. Where most of the people are so close-minded. They going to school and they working a job, but they don't even like it. I won't be put in a box, nobody telling me what I should rock. Nobody telling me what I should drop, cause I do what I want and just know I don't stop. Recording till 4 in the morning, they snoring. I'm pouring my soul into every story. I'm writing, producing, I mix it, I master. I'm building my craft and I'm not looking back. I've been going doing things I wanna do when I want to. Everybody wanna get away, but they not do. Everybody wanna copy you, but they not you. Everybody wanna be cool, but they not new. Whoa, look how I go, gon' be a dentist, I still got the flow. Never gon' lose cause I'm still doing both. Never gon' lose cause I've been on the road. Come to your state and I'm killing the show. Know that I'm young and I still gotta grow. Know that I'm working the most, know I'm never gon' choke. And I'm looking back down on the people below. I've been keeping real, I've been doing what I feel. I've been out here trying to kill every beat. I know I will, everything I'm working on. Every night another song, they've been quiet all along. They gon'
many thoughts on my mind, I can't sleep at night, so I just keep writing. I don't need no help, I don't need opinions, so don't waste my time then. I just been living online, my city don't show me no love and that's fine. Fuck local radio stations, I got more plays than all of these rappers combined. I'm going again, I've been going in, I'm fed up with so many things. I gotta just let it all out, I'm talking about the shit they've been talking about. Telling me I should do this, telling me I should do that. Telling me things about rap. Talking the truth and that stab in my back, they will knock me off track, no, no. Too many things have been building, been hard to deal with, I just been drinking. Remember my moves in the past, I'm wondering what was I thinking. Lately I'm living in fear, wondering what if the end is so near. All of this shit going on, the shootings are strong, one shot to the head and I'm gone. I'm losing control but I can't let it go, cause I'm trying to get more and I've been in the moment. I've been in the zone and I'm moving alone, I don't pick up the phone when my family call. I've been doing it wrong and I don't know what's happening. Trying to get what I just been imagining. Getting close and I just been examining all of the fake shit the game has been packaging. I've been keeping real, I've been doing what I feel. I've been out here trying to kill every beat, I know I will. Everything I'm working on, every night another song. They've been quiet all along, they gon' notice when I'm gone. I come from a town where most of the people are so close-minded. They going to school and they working a job but they don't even like it. I won't be put in a box, nobody telling me what I should rock. Nobody telling me what I should drop, cause I do what I want and just know I don't stop. Recording till 4 in the morning, they snoring. I'm pouring my soul into every story I'm writing, producing. I mix it, I master, I'm building my craft and I'm not looking back. I've been going doing things I wanna do when I want to. Everybody wanna get a win but they not do. Everybody wanna copy you but they not you. Everybody wanna be cool but they not new. Whoa, look how I go, gon' be a dentist, I still got the flow. Never gon' lose cause I'm still doing both. Never gon' lose cause I've been on the road. Come to your state and I'm killing the show. Know that I'm young and I still gotta grow. Know that I'm working the most. Know I'm never gonna choke and I'm looking back down on the people below. I've been keeping real, I've been doing what I feel. I've been out here trying to kill every beat, I know I will. Everything I'm working on, every night another song. They've been quiet all along, they gon' notice when I'm gone. Barakuda. Ავიდა. Ამას 90 ცხენი უნდა კონდეს. ოჰოჰოჰოჰო. ექვსას 20 ცხენი, 390 ცხენი აქვს ორიგინალს და ანუ ზონინგოვანი ნაწილები რო დაუყენე 6 ცხენი გაუხდა და 1059 ნიუტონი შეხო არ გადავფ 679 ნიუტონი. ანუ ზონინგოვანი თემები მუშაობს. ო, დროკია. და გულწო. 620 ცხენი. ა 4-ია. დაშო. 4-იანი კარო გააყენე. და ვეღარ ხარჩო 50 კმ ან გულიდან ასამდე 3.86-ში შვენიერია. შვენიერია, უხენია 4-იანი კაროკა. 4-იანი კაროკა უყენია და 3.81. Imagine it, getting close and I've just been examining all of the fake shit the game has been packaging. I've been keeping it real.